Kushin, 29 octombrie, Kutaisi, anti-Maidanis, Mozraobis, Shehudra Gaimarta. Conservativul Mozraoba, Timpos, liderema, Mosahleobastan, Mozraobis, Gagmepsada, Amusanubzoi Saubres, Damatmir, Dasmulkit, Hops, Pasuhigases. Anti-Maidanis, Damputnublema, Shehudra, Dadebitat, Shiapases, Da Kutaisi, Shekrabili, Mosahleobis, Raudenobasa, Da Inițiativa și Matchartulobis, Mnișun Lobas, Gausos, Hazi. Camum dinare, Ichidaro, Oela, Tank Debit. Arseus realuri, ძალიან ძიმე საფრთხე, იმისა რომ დასავლეთის ორგანიზებით აქ მოხდება მაიდანი და ამ გზით ხელისუფლების ხელში აღება იმისთვის რომ ქვეყანა შეათრიონ ომში და ასევე გვესმის რომ ეს არ არის მხოლოდ უახლოესი 1-2 თვის განმავლობაში არეულობების საფრთხის სახით არსებული პრობლემა, არამედ თუ ვერ მოხერხდა ჩვენი ძალისხმევით დასავლეთმა ვერ მოახერხა ამ არეულობებით დღის წესრიგის შეცვლა, გვესმის რომ ამოცანა იქნება უფრო გრძელვადიანი ფორმით დასახული მათ მიერ და პოლიტიკურ დღის წესრიგის შეცვლა შეეცდებიან არჩევნების გზით. ნებათა ღელვა და ისტერიკა მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. Მოგცემენ ამ ფარატინა ქაღალს, არ მოგცემენ, ამაზეა გადატანილი მთელი აქცენტი. გეგონება რამეს ნიშნავდეს ეს ფარატინა ქაღალდი. სახელმწიფო გადატრიალების მოწყობა ცხადია, ეგრე არ ხდება, ამას სჭირდება მიზეზი. Და ამ მიზეზის გაჩენის შემთხვევაში, რომელიც შეიძლება იყოს კანდიდატის სტატუსის არ მისცემა ან მისცემა, ან სხვა რაღაცა შეიძლება იყოს, ჩვენ გვაქვს უტყუარი გარკვეული ინფორმაცია, რომ დასავლეთში ასეთი აზრები ფიგურირებს. Არავინ არ უნდა წარმოიდგინოს, რომ ვინმე საქართველოსთვის უნდა რამე კარგი. ჩვენზე მოკლედ ფიქრებში არ ზინავდა ღამეებს ათენებენ სადმე. თქვენთან ერთად ვიომებთ. Თქვენთან ერთად ვიბრძოლებთ. თქვენთან ერთად ვიშრომებთ. Რა გამოვა აქედან? Amasat ertat unahaut. Ჩვენი მთავრობა, ეს რაღაც კოლექტიური ოპოზიცია, ისეთ პროცესებს თამაშობს და ისეთ ნაბიჯებს დგავს, რომლის შემხედვარეც საქართველოს მოქალაქეს უჩდება ბუნებრივად ის განცდა, რომ არ შეიძლება მათი მეძე ყოფნა. Ჩვენ რაღაც საფრთხეს ვგრძნობთ, გადატრიალებების საშიშროებას, ომში ჩათრევის საშიშროებას და ჩვენ არ გვინდა რომ აი ესე მივენდოთ უბრალოდ მათგან რაც წამოვა იმას. აქედან გამომდინარე ჩვენ აი ამ შეკრებებით უბრალოდ ვაკეთებთ იმას, რომ თავს ვიზღვევთ. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ლიდერებს ქუთაისის ჩაბოძანებისთვის, მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ იმ ადამიანს, ვინც გამონახა დრო და დაესრო დღევანდელ შეკრებას. Უფრო უკეთეს იქნება, უფრო ხშირად თუ მოხდება ეს ყველაფერი შეხვედრასთან დაკავშირებით, ყმაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა. ძალიან მომეწონა ეს შეხვედრა, საკმაოდ მობილიზებული იყო ქუთაისი, სხვათაშორის. ხოდა, რა თქმა უნდა, მე მივიღე მონაწილეობას ანტიმაიდანში, იმიტომ რომ ჩემი ქვეყანა მაწუხებს და არ მივსემ უფლებას ლიბერალებს და ქვეყნის წრებს, ქვეყნის მგრევებს. Ო, მადლობელი ვარ ამ ბიჭების, უღრმესი მადლობა, რომ ასე აქტიურად არიან ჩართულები ქვეყნის საჭირო საკითხებში და ქვეყნის გადასარჩენად შრომობენ და ბრძოლობენ. Ვარდები, მივიღე ამ მოძრაობას ხემის შესახებ, რაც მაინტერესებდა და ვფიქრობ, რომ რაც უფრო ვრცლად მეც ისაუბრებენ ამ შესახებ, მით უფრო მივა ეს ხალხთან და ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი შეხვედრით. ძალიან კმაყოფილი ვარ მე დღევანდელი დღის იმერეთში, რა თქმა უნდა, შეიკრიბა კონსერვატორად განწყობილი მოსახლეობა და უერთები კი არა, ერთ-ერთ წინახაზე დავდგებით ჩემი სამშობლოს. Ძალიან ცივი მდგომარეობა არის რეგიონში გეოპოლიტიკურად და ტერიტორიულად და ბევრი გვერდება, მე წარმოვადგენ ხარაგაულიდან და რა ვიცი, რაობა იგრიბება ხალხი, რომელიც შეცვლის დღის წესრიგ საქართველოში. საჭიროა ეს ანტიმაიდანი, ქართველების გაერთიანება ზოგადად, ეს სულ უნდა იყოს შემი აზრით, იმიტომ რომ აი პირველი ძალა ვართ, რომელსაც შეუძლია აღკვეთოს ეს მაიდანი და ეს საზიზღრობები, რის გაკეთებაც უნდა წაერთო ჩვენ ქვეყანაში. რაც მეტი ხალხი შემოგვიერთება, მით უკეთეს. მივიღე ამომწირავი ინფორმაცია, კმაყოფილი ვარ ამ შეხვედრით. ენა, მამული სარწმუნება, ყველაფერი აქ ერთად არის.
და ვერცები მოძრაობას. ან საღი პოლიტიკური დისკუსიისადმი ჩვენს ქვეყანაში არსებობს სერიოზული მოთხოვნა, იმიტომ რომ სამწუხარო ჩაკეტილ აი ამ ქოცნაცურ პოლიტიკურ დიქოტომიაში ვიმყოფებით, სადაც ან ნაცებისკენ უნდა იყო, ან ოცნებისკენ უნდა იყო და აი ამ წლები გადის უკვე ამ რაღაც კინკლავობაში და ხალხს ეგ მობეზრდა, ხალხს ჭირდება ჯანსაღი, ახალი ძალები, ახალი ხედვები და ალბათ თვალს ადევნებით, რამდენი ადამიანი იყო დღეს ქუთაისში. დიდი მადლობა ამისთვის ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს მოვიდა. სტრატეგიული ამოცანები აღარ შემოიფარგლება მხოლოდ უახლოესი ორი თვის განმავლობაში არსებული რაღაც არეულობების საფრთხეებით, არამედ მათ შორის ჩვენ უზრუნველყოთ ერთგვარი ფარი პოლიტიკური ვექტორის სახით, კონსერვატიული პოლიტიკური ვექტორის სახით, რომელმაც უნდა ააცილოს ქვეყანას პოლიტიკური დღის წესრიგის გადატრიალება არა მხოლოდ აი არეულობების გზით, არამედ მათ შორის არჩევნების გზით. დასავლეთი აუცილებლად ცდის დღის წესრიგის შეცვლას.